აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის ღონისძიებაზე მიხეილ სააკაშვილის ბანერის გამოჩენას პარლამენტის თავმჯდომარე გამოეხმაურა. შალვა პაპუაშვილის თქმით, ამ დეტალით ბევრი რამის ლუსტრაცია კიდევ ერთხელ მოხდა. როგორც იქნა გავიგეთ, რას ნიშნავს ზოგიერთისთვის ევროპული ღირებულება. ადამიანის წამების და ბიზნესის რეკეტის სისტემის შემქმნელის კანონიერი სასჯელისგან დახსნის კამპანიისთვის პლატფორმის მიცემას. ფაქტი ამას არაფერი აქვს საერთო იმ ევროპასთან, რომლის თანაშემოქმედებით ქართველები ვართ. სირცხვილია, თუ თავისუფლება მიშას კამპანიისთვის პლატფორმის მიცემას ვინმე საქართველოს დახმარებას ეძახის.